Mugesam evit ce mă megobrebot, aros arhis tumrebot, aros arhis gamumcerebot, ce nu-mi popebit aros arhse, medat quen. Dat quen twis gaishleba, aist aros, itel da șave briliant ebi. Romelis basos gaucems. Și agora bulebis urtir to bazem. Ojahshim, fidobianu bazem. Urtir to bizard genaze. Rahte basar to da mutir to bazi, raxno bebi trialeps. Agresiat, oxiurobatu, siguaruliatu, raris. Ai ese gamo, ureba, eșueni. Daro, nafet, ai ese ti. Titel de șau, briliant, ebi. Nafet, ugoria. Ecoi, uitari, alzera, titelul organis. Ra informația, titelul organ și text de bizeria. Sigur, am de înmeșe că tot dau sau, dar ostan, ai magaitat, rado mai surva sam arom, rom tu cani urtir tuba, mom tare cu ai, tu cani șehvet, rad tu cani gatsnoba, pirveli șehvet cu ai zicneba. Na hot, rado mai surva sam arom, mai zda mai tu cani gatsnoba, raris es, rado maris, ristvis aris, vam na hot. Nu, acțiunea se este situația, când moștit ai amcana gebis reși, șelba, răvici, să vedni rosupra, să admi ojacși, da, se șemdec. Rado moi în doma sam arom, amasând a gavși rebit, amasând a gavși rebit, ai șelba am daroșe vegit hom, prug a pasos cancems, rado moi sulva sam arom, mai zamaiț ai am irovne bastan. Tkveni shekhvedra. Rato moisura. Vin aris es pirovneba, ra energiebit shemovida tkven chovrebashi. Nakhet, ak chans ai eseti titkos gamaptkhilebeli situatsia chans. Gamaptkhilebeli situatsia. Kidev kargi rom Kidev kargi rom sor pozitsiashi ar aris, es upro aktiuri faza. Aris ase dasustebuli. Pirovneba romelis tken shekhvdat. Sheileba itkvas rom ukve ragatsa gamostilebebi aks miqebuli da chkua nasavlia, ase vtkvat. Chkua nasavli. Zogi adamiani magaitad chkhorob chkhorob gamostilebetsa tsxebulos, magram chkuas versavloben, kho? Ais adamiani ki Răgază, ცხოვრების ეული გამოცდილებით შეიძინა ჯგუა, გამოცდილება სიბრძნე. Დიპლომატია სხვათაშორის მათ შორის. Და აი ზარგანი მოითხოვს თქვენგან ყურადღებას, რომ არ იყოს შენიღბული ეს ადამიანი, გესმით? Შენიღბული. Ასეთი ადამიანები სწავლობენ უბრალოდ რაღაცა ხრიკებს, რაღაცა ფარავენ თავიანთ ფარულ ზრახვებს, დიპლომატიას სწავლობენ, რომ მოკლედ იცხოვრონ, გაიტანონ თავი. Რაღაც ესე იგი მიღებული აქვთ გამოცდილება ცხოვრებისეული, რომლის საფუძველზედაც ამ ადამიანებმა შექმნეს რაღაცა გარკვეული ნიღაბი. შენიღბულები არიან ქამელეონივით. Და ამიტომ ფრთხილად იყავით ამ პიროვნებასთან, რომელიც არ დაკავშირებული ახალ ნაცნობობასთან, ახალ ურთიერთობასთან. Აბა ვნახოთ ეხლა, რა შეიძლება მაგალითად მოგიტანოთ ამ ადამიანმა რაღაც ისეთი სიამოვნო, ან რაღაც რაც უნდა იცოდეთ თქვენ, ხო? Რაც უნდა იცოდეთ, აბა ვნახოთ. Ესე იგი, თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Უკვე გეცოდინებათ, როგორ მოიქცეთ არსებულ სიტუაციაში, ამ პიროვნებასთან რა გაითვალისწინოთ, ხო? Ნახოთ, აბა. Რომ მეტი სიფრთხილით გადადგათ ნაბიჯები, ან საერთოდ არ გადადგათ. Ნახოთ. Აქ ჩანს ამ პიროვნების მხრიდან გრძნობები. Კი ბატონო, ნახეთ, გრძნობები ჩანს. Magram ეს არის პიროვნება, ხო ის დამოვიწყდა, მე თქვა ეს გაშლა ეხება ქალბატონებს, იმიტომ რომ უფრო თქვენზეა საუბარი და პიროვნებაში კი ამოვიდა მამაკაცი, ხო გესმით? შესაბამისად ქალბატონისთვის არის ეს გაშლა. Ესე იგი, ამ პიროვნებას მართლაც გაუჩნდება გრძნობები თქვენს მიმართ. Მაგრამ ეს როგორი გრძნობებია, იცით, რომელიც ჯერ ძალიან საინტერესო იქნება, ძალიან აღტკინებული იქნება და იფიქრებთ, რომ ვაიმე, როგორ უყვარავარ ამ ადამიანს და ჩემს გარდა სხვა არავინ არ არსებობს, მაგრამ გავა დრო და თქვენ დაინახავთ, როგორ ნელდება მისი გრძნობები.
და ინახავთ როგორ გაიშვიათებს დარეკვას, დაკონტაქტებას, ათაში ერთხელ გამოჩნდება, ან შეიძლება საერთოდ არც გამოჩნდეს და არ დაგეკონტაქტოთ და თქვენ მოგიწიოთ დარეკვა. Მოკლედ, ასეთ რაღაცებს დაიწყებს და ამიტომ ჯობს რომ დააკვირდეთ ამ პიროვნებას, ნუ იჩქარებთ მის შეყვარებას, გესმით? Ნუ იჩქარებთ, დააკვირდით. Ვნახოთ ახლა რა ენერგეტიკაში ტრიალებს ეს ადამიანი, აბა ვნახოთ. Რა ენერგეტიკაში ტრიალებს ეს ადამიანი? Აქ ჩანს გამოწვევები, ნახეთ. Პიროვნება, რომელიც მოიტანს თქვენ ცხოვრებაში ესეთ უსიამოვნო ელემენტებს, რომელმაც შეიძლება თქვენ ჩაგაგდოთ აი ესეთ მდგომარეობაში, გამოუვალი სიტუაცია. Ეს არის ტიპიური შეყვარებული ადამიანი, რომელიც ფიქრობს, როგორ მოვიქცე, რანაირად მოვიქცე, როგორ ვუშველო ამ სიტუაციას, როგორ დავიბრუნო, ან როგორ შევაყვარო ამ ადამიანს თავი, რაღაცა ესეთი ფიქრები გაქვთ, ხო? იმისათვის, რომ ასეთ მდგომარეობაში არ ჩავარდეთ, არ ჩაიგდოთ თავი, ხო? ამიტომაც გეუბნებით, რომ იყავით ფრთხილად, წყალქვეშა დინებებზედაც გესაუბრებით, რომ ამ ადამიანს შეიძლება ქონდეს ნიღაბი, მშვენივრად კარგად მორგებული, მართალია შეყვარებული იმდენად არა, რამდენად უფრო მოხიბლული თქვენით, მაგრამ არ დაგავიწყდეთ, რომ შეიძლება იყოს შენიღბული, კიდევ და კიდევ ვიმეორებ. Მოკლედ, დიპლომატია. Ეხლა ნახეთ რა ხდება. Მოდით ვნახოთ, აი დაუშვათ, თუ თქვენ თვალს დახუჭავთ და შეხვალთ ძალიან ისეთ მჭიდრო ურთიერთობაში ამ პიროვნებასთან. Რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა, ვნახოთ. Რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა? Წყალქვეშა დინებებში ამოვიდა ესეთი სიტუაცია, ნახეთ. Მისი მხრიდან აგრესია, აი ნახეთ. თქვენ თვალწინ ვიღებ, მე მგონი ხედავთ, ხო? ეხლა ვიღაცის ინფორმაციას მაწვდის მეტ არ აქ, მე არ ვიცი, თქვენ ვერ ხედავთ. ეს არის საჯარო გაშლა. მაგრამ აშკარად ვიღაცის ინფორმაციას მაწვდის, იმიტომ რომ ისე ჯაჭვიშე და ჯაჭვისებურად აეწყო რაღაც აი ეს სიტუაცია, მისი პიროვნების დახასიათება პირდაპირ. მისი მეორე ხასიათიც, ფარული ხასიათიც ამოვიდა აქ, რაც უნდა იცოდეთ თქვენ. Ეს არის წყალქვეშა დინებები, შეიძლება მასთან ურთიერთობის პერიოდში რაღაც გამოამჟღავნოს აი ესეთი სიტუაცია, რაღაც მოთხოვნები, ულტიმატუმი. თან იცით როგორი? ახირებული რაღაცა სურვილები აქვს ამ ადამიანს, ძალიან ისეთი მესაკუთრული და ასე შემდეგ. Ვნახოთ, აბა, რამდენად გირჩევთ თქვენ ტარო, რომ იურთიერთობოთ ამ ადამიანთან, აბა ვნახოთ. Რჩევა ტაროსგან. თქვენთვის იშლება წრიული ტარო. Რამდენად გირჩევთ თქვენ ტარო, რომ იურთიერთობოთ ამ ადამიანთან, აბა ვნახოთ. Რამდენად სიკეთის მომტანი იქნება. Ну, ამის მიხედვით ვხედავ, რომ მაინცდამაინც სიკეთის კი არა და პირიქით, ნერვიულობის მომტანი და აი ესეთი სიტუაციების მომტანი. ნახოთ, აბა. Რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა? Მე ახლა მოდით ამას არ გავაჟღერებ, კარგით? Იმიტომ რომ არ გამოიწვიოს თქვენი დაპროგრამება. Მე არ მინდა რომ თქვენ დაპროგრამდეთ. დაპროგრამება ახასიათებს ტაროს და იმიტომ გეუბნებით. ეხლა რაც გითხარით თქვენ ეს გენიშნებოდათ, ვისაც ენიშნება, რა თქმა უნდა. ყველას არა, მაგრამ ვიღაცას ხო ენიშნებოდა ეხლა ეს სიტუაცია, რაც ვთქვი, ხო? ეხლა თქვენ შეხედავთ სიტუაციას, გაითვალისწინეთ ეს ჩემი რჩევები და მოიქეცით გონივრულად. ნებისყოფა გაიძლიერეთ, რომ ბოლომდე არ იმუშავოს ამ ადამიანის ენერგეტიკამ თქვენთან მიმართებაში, ხო? დაიცავით საკუთარი თავი და აი ესე იყავით. მიიღეთ ზღვრამდე და გაუშვით მერე. აი რაღაც აი ესეთი. გონივრულად მოიქეცით, გონივრულად. ეს ცხოვრება, ხან ისეთი შეგხვდება ცხოვრებაში, ხან ასეთი შეგხვდება, კი არ უნდა გაუბრაზდეთ. ჩვენ რა უნაკლოები ვართ? არა. ხო, რაც შეეხება ახლა თქვენს მომავალსაც შევხედოთ ახლა. თქვენი მომავალი ვნახოთ, აბა. თქვენი მომავალი. საუბრობთ თქვენზე. ვნახოთ. თქვენი მომავალი. აი აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. აქ არის ტექსტი.
Calbatoni, romazat surs, siguaroli, surs, urtiertobaji, opna, emoțiuri, ahalgazrda. Agretve, ce ce mdgari pirovne, ce mdgari calbatoni, romazat tavizi finansuri, rahatsa, ce musavaliaks. Akidev ceria, sakmarisi ce musavali. Schwazeu pro, getezat romarisi se. Manicis tavizi, sakutari tavizi pasi. Ai ese. Vrahotaba, mama valzev sau prot. I baton. Tkven momovalshi shekhvdebat ai iseti pirovneba, monetebis mephe. Monetebis mephe es adamianis aris seriozuli, damjdari pirovneba, seriozulad ro udgeba sakitxebs, akats aris teksti. Aba vnakhod ra tseria. Seriozuli, pasukhizgebliani adamiani, ideuri. Agretve apshi tselni, rogor aris katsa isa. Kontakturi, kontakturi, sazogadoebashi miqebuli. Ткვიანი, ბრძენი, ერთგული მეგობარი. ერთგული მეგობარი. Საუკეთესო მეოჯახე. Თუ დაუშვა თქვენი მეუღლე გახდება, საუკეთესო მეოჯახე იქნება. Მზად არის ესეთი პიროვნება, რომ თქვენთან თქვენი ურთიერთობა მიიღოს სერიოზულად და როგორ გითხრათ, ცოლად გაყოლა შემოგთავაზოთ, ასე ვთქვათ, თქვენი ცოლობა, ხელი გთხოვოთ, ხელი. Შემდეგ შეიძლება ეს მამაკაცი მოიაზრებოდეს კიდევ როგორც ქორწინებაში ნამყოფი. Ხო, აქვს თავისი საკუთარი ბიზნესი, არის კარიერისტი. Კი, არის კარიერისტი, მაგრამ ხო გეუბნებით ეს პიროვნება, ვინც გახდება, ესა, ვისი მეუღლეც გახდება, ის ქალი იქნება ბედნიერი, იმიტომ რომ ეს არის შესანიშნავი მეუღლე, შესანიშნავი мама, თავისი ოჯახის ბურჯი, ასე ვთქვათ, სხვა დანარჩენი. Ყველაფერი კიდია. Არის კარიერისტი და გართობა, ნუ გართობა ზღრამდე. Აი სხვა ქალი, მაგალითად, სხვა ქალს არ გადაყვება ეს კაცი. Არ გადაყვება, იმიტომ რომ მისთვის პრიორიტეტი არის ოჯახი. Თუ გადაყოლა, ცოლს გადაყვება, მაგრამ სხვა ქალს არა. Აი ეს. ესეთი მამაკაცია ეს. Ასე რომ ნახეთ. Მომავლიდან მოდის აი ესეთი შანსი თქვენთვის. Perspectiva ის რომ იყვით რა კარგია რომ დადგა ჩემს ხოვრებაშიც ბედნიერი მომენტი რომ მეც გადმომხედა სამყარო მეც გადმომხედა ბედმა მერთმა და ასე შემდეგ და წარსულს აღარ გაიხსენებთ წარსული გაგახსენდებათ როგორ იცით როგორც მწარე გაკვეთილია ისე თუმცა ისიც საჭირო იყო თქვენთვის თქვენი სულიერი განვითარებისთვის აი ესე ჩემოკარგებო, ეს არის მომავლის ორი არგანი, თქვენს გვერდით ამოვიდა ეს პიროვნება. Ეს იყო საჯარო გაშლა, თქვენთვის გაიშალა წრიული ტარო და ტარო წითელი და შავი ბრილიანტები. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა და ბედნიერება. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ. Დიდი მადლობა რომ მისმინეთ. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება და ლაიქეთ ვიდეო ქვემოთ. Თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის, როგორც ამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება მათ ვისაც მოგესურვებათ ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიკავშირდეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში 599577343. Ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე. Დღეში მხოლოდ ორ შემკითხველს პასუხობ, მეც არა, ეს რომ იცოდეთ, ძალიან ისეთი შეზღუდული რაოდენობის ადამიანს ვხედავ. Აი ესე, ონლაინში სასაუბროთ, რამდენადაც ტარო ითხოვს ძალიან დიდ ენერგიას. Და მე ვუფრთხილდები ჩემს ენერგიას შემოკარგებო. Აი ესე. Დროებით მინდა დაგემშვიდობოთ, მინდა გისურვოთ მშვიდობიანი დღეები, ბედნიერი დღეები და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. Omul vă se poate